მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ გიორგი ჩიკობავა და დღევანდელ ვიდეოში გვექნება რეაქცია საკუთარ გამოსვლაზე. 5 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ხალხმა ნიჭიერიდან გამიცნო. სანამ ვიდეოს დავარეაქცევთ, მინდა რამოდენიმე ფაქტი გითხრათ ამ პერფორმანსის შესახებ. არ ვიცი 2020 წლის შემდეგ რამდენად ხშირად ხდება ქართული ნიჭიერის პერფორმანსები Global Talent-ის გვერდზე, მაგრამ გეტყვით, რომ ეს პერფორმანსი იყო ყველაზე ნახვადი, რაც მოხდა გლობალზე. გულისხმობ ქართულ ნიჭიერს. 13 მილიონი ნახვა და ასევე 200,000-ზე მეტი მოწონება. ხოლო რაც შეეხება მეორე ფაქტს, 2020 წლის შემდეგ ეს ვიდეო თავიდან ბოლომდე არასოდეს მინახავს. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოს ყურებაზე და პარალელურად ვეცდები აგიხსნათ ის, რაც აქამდე არ იცოდით. გულისხმობ ნომერთან დაკავშირებით. სხვათა შორის იდეა, რომელსაც ახლა შემსრულებელი გთავაზობთ, 21 წლის გიორგი, არ იყო ჩემი იდეა. უშუალოდ ფსიქოილუზიის ეს მიმდინარეობაც ჩემი მოფიქრებული არ არის. დაახლოებით 10 წლებულებს ითვლის ეს მეთოდი. უბრალოდ ძალიან ვაირალ გახდა მას შემდეგ, როდესაც ბრიტანულ ნიჭიერში გამოჩნდა ილუზიონისტი სახელად X-ი. რაც შეეხება ჩემს სურვილს, თუ როგორ უნდა შემესრულებინა ეს ნომერი ქართულ ნიჭიერში, იყო შემდეგნაირი. რომელსაც ჩვენს პირად შოუზე სახელწოდებით ილუზიის სამკუთხედი აუცილებლად ნახავდით. მაგრამ ეს არის პროექტი, რეალიტი შოუ და ხანდახან გვიწევს დათმობებზე წასვლა. გულისხმობ ამ პროექტს ყავს თავისი პროდიუსერები, რომელთაც გარკვეული ხედვები აქვთ და რატომღაც ფიქრეს, რომ ეს ვიდეოს აუცილებლად იქნებოდა გავარდნადი. შესაბამისად დიდად სურვილი სიმართლე არ ჰქონდათ და არც ნიღბით უნდა გამოსულიყავი სხვათა შორის. ნიღაბი უნდა გამეკეთებინა იმ პროცესის დაწყებისას, როდესაც იწყება უშუალოდ უხილავი შეხება. ახლა გავაგრძელოთ და ასევე ეტაპობრივად კიდევ ინფორმაციას მოგაწვით. და რომ ორივე თვალები დახუჭოთ და იცადეთ არაფერზე იფიქრეთ. ნომრის განმავლობაში მე თქვენ რამოდენიმეჯერ შეგეხებით. მინდა გონებაში ეს შეხება კარგად დაიმახსოვროთ. ოღონდ ადგილებში არ შეგვეხეთ. თუ იგრძენ შეხება, ასწიეთ მარჯვენა ხელი. ხო, რაღაცა აქ შემეხ. მე ვიგზენი მარჯვენა. დიმას არ შეხებია. დიმას არ შეხებია. როგორ იგრძნო, გადავირიე. ახლა გონებაში მინდა დაითვალოთ თუ რამდენჯერ იგრძნობთ შეხებას. თუ იგრძენით შეხება, ასწიეთ მარჯვენა ხელი. დიმამაცია ხე. გავგიჟდი. ანრის ეხება ძიმა გრძნობს. ახლა კი მაყურებელს აჩვენ. ეს არის მომენტი, რითაც ვამაყობ, რადგან ძალიან რთული შესასრულებელია ზოგადად ეს მეთოდი და ასევე ძალიან რთულია ზუსტად მაყურებლის მოძრაობას ერთ-ერთი დაასვა თითის მოძრაობა თუ რამდენჯერ იგრძნო შეხება. კიდევ ერთხელ ეს მომენტი. ხელით რამდენჯერ იგრძენით შეხება. სასაული. დიმას გონია რომ ეხება. ძიმა, თვალები არ გაახილო მანამ, სანამ ამას მე არ გეძ. დიმას მთელი ლაი მონაკვეთიდან, როდესაც გადაწყდა, რომ მაინც ორ ადამიანზე უნდა შემესრულებინა ეს მეთოდი, ვიფიქრე, რომ მაინც ჩამესვა სადმე ჩემი პირადი მეთოდი. რაზეც ძალიან ბევრი კამათის შემდეგ მაინც თანხმობა მივიღე რეალურად გულშემატკივრებისგანაც და უშუალოდ ჩემი კოლეგებისგანაც მივიღე დადებით ემოცია, რადგან ყველას მოსწონს კონკრეტულად აი ეს მონაკვეთი. შოუ თვალები დახუჭული აქ და შეიძლება კიდე გააგრძელოს ასე. ანრი, შეგიძლია თვალები გაახილო და ფეხზე წამეთ. მინდა რომ დაახლოებით აი აქ დადგე, რათა რეალურად დაინახოს სინამდვილეში რა ხდება. გაგიჟდები ახლა ანრი მართლა. სერიოზულად. მინდა ყურადღებით მომისმინო. ასწიე მარჯვენა ხელი და ხელის ტევანი კარგად გაშალე. თითო შეხებაზე მინდა თითო თითი ჩამოსწიო. არ არსებობს. რა? აიმე შემეშინდა.
დიმა ჩამოსიეხე და ბოლოს დიმა თუ კიდევ ერთხელ იგრძნობ შეხებას მინდა ფეხზე წამოდგე და თვალები დაახი. ხოლო სანამ დიმა ფეხზე წამოდგება, აქ ჰქონდა ძალიან კარგი იდეა, რომელიც ტექნიკურად ვერ მოხერხდა. უკან უნდა ყოფილიყო თეთრი მონიტორი, შუქები უდნავ ჩაბნელებული, სადაც უნდა გამოჩენილიყო დიმას და ჩემი ჭრილები. მე უნდა წამოდგარიყავი ფეხზე და დიმას ჭრილს უნდა შევხებოდი. ხოლო ამის შემდეგ დიმა რა თქმა უნდა იგრძნობდა შეხებას. მაგრამ სამწუხაროდ ტექნიკურად ეს ყველაფერი ვერ გამოვიდა. ამიტომ გამიჩნდა იდეა, თუ მე წამოდგებოდი ფეხზე, ასევე ჩვენი მონაწილეც წამოდგარიყო. იგრძნო. როგორ გძნობს? კარგად. ძიმა გამოფხიზლდა. ცხოვრებაში არ არსებობს გადაულახავი წინამორბედი. რაც უფრო ძლიერია ის, მით უფრო ძლიერია ადამიანი. თქვენ წინაშე იყო გიორგი ჩიკობავა. დიდად არ შეცვლილა ვარ, ხო? 21 წლის გიორგი. Bravo! დიმა არც კი შეგხებია. როგორ არ შეგხებია? დიმა არ შეგხებია, არც ერთხელ. არც ერთხელ არ შეგხებია მე. ტელევიზიაში გასვლის შემდეგ ზუსტად არც მეტი არც ნაკლები, დაახლოებით 10-15 წამის შემდეგ უბრალოდ ტელეფონი გადახურდა. რადგან ვღებულობდი უამრავ წერილს. მაგრამ ეს წერილი განკუთვნილი იყო სხვადასხვა მიზნობრიობისთვის. მაგალითად, შენი წერილები იყო გულშემატკივრო, ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენთაგანს. ასევე იყო ძალიან არასასიამოვნო ფრაზა, რის შემდეგაც ვღებულობდი ძალიან უცნაურ წერილებს. აი ამ მეთოდით შეხების გარეშე სექსი შეიძლება? ნუ მეც დავიბენი და რა თქმა უნდა თავს ვაქნევ ისე რომ არც არა, არც კი. მეტა მეთქვა არა. მაგრამ ასევე ძალიან ბევრი თქვენგანი ინტერესდებოდით თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი. რადგან ძალიან ბევრი მithმა მოყვა უშუალოდ შესრულებას. ძალიან ბევრი ადამიანის აზრით ეს ყველაფერი იყო დადგმული წინასწარ შეთანხმებული ჟიურის წევრებთან და ასე შემდეგ. მაგრამ ჩემმა მაყურებელმა და გულშემატკივრმა ძალიან კარგად იცის, როდესაც ჩემს პირად გამოსვლას უყურებს და ესწრება ლაიფში, როგორ რენდომულად ირჩევა მაყურებელი, ის შემდეგაც ის ამოდის სცენაზე. და არანაირად არ ვასრულებ ამ მეთოდს ორ ადამიანზე. როგორც გითხარით, ამ მეთოდის რამოდენიმე შესრულება არსებობს. უშუალოდ მეთოდი 10 წლეულებს ითვლის, მისი კლასიკური ვარიანტი, ერთად შემდეგ უკვე თავად შეძლებთ შეასრულოთ. ან უკეთესი იდეა მოიფიქროთ. ეს ხდება ორ ადამიანზე, 4-ზე თუ 10-ზე. ამას გამოიმუშავებთ, მიცით უშუალოდ მეთოდი საიდუმლო. და ასევე კომენტარებში რამოდენიმე დამიწერა, ისწავლებოდა თუ არა სხვაფერი კურსზე, აუცილებლად კურსზე ისწავლება კლასიკური მეთოდი, რის შემდეგაც აუცილებლად გიწევთ თავად ამ ყველაფრის შესრულება. ასევე ბევრმა მომწერა, რომ ამეხსნა ეს მეთოდი. როგორც ცოტას ამას რა თქმა უნდა არ ავხსნები, ფიზიკურად ვერ შევძლებ ამ მეთოდის ახსნას ონლაინ. რადგან ეს მეთოდი მოითხოვს ძალიან დიდ პრაქტიკულ მუშაობას, ხოლო რაც შეეხება თეორიულ ცოდნას, დაახლოებით გამოგვივა 6-დან 12 საათამდე ვიდეო, რომლის ყურების შემდეგაც ფიზიკურად მაინც ვერ შეძლებთ შესრულებას. ხოლო ნიჭიერი გამოჩენიდან დაახლოებით 2-3 წლის შემდეგ დავიწყე მოსწავლეების აყვანა, რომლებიც გადიან სრულ საილუზიო კურსს, სადაც ისწავლება ფსიქოილუზია. და ასევე ეს მეთოდიც შედის კურსში. რაც შეეხება ჩემს კურსს, 5 მარტიდან განახლდება მოსწავლეების მიღება. რადგან უკვე რამოდენიმე მოსწავლესთან დავასრულეთ კურსი. ხო, დეტალური ინფორმაციისთვის აუცილებლად მომწერეთ ჩემს პირად Facebook page-ზე, სადაც დაწვრილებით აგიხსნიან და დაგაკვალიანებენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. კვირაში რამდენი დღე არის საჭირო ლექციისთვის, რამდენი საათიანია და ასე და შემდეგ. ხოლო თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მე კი შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით.